Boganu alamı to. Boganu çöplebri boganu. Gazat ebuli kamdi drebuli mona. Bizinam xodar ko razginda tiz da uzakhet. Ma bitam bu çöm gaks rolle uplebaro bizinas ne bar tuet razginda iz da uzakhona. Klasik uri gage bit boganu. Boganu arnishna us hataks. Boganu ari azrone bistil. Şeyleva iqo zalyan didari adamian, magram iqos boganu. Çöplebri boganu ara. Ertxel Ivanishvili mağaribashi gadaaqena korrupsiis gamo. Mamis smitsemuli ker ar me mivetsis 100000 dollari ro natsema momtses me vases khe Irakles. Imedia khumrova chaitvleba khle es. Mi khvtebi ar ragatsas, imetoro iumorzets aitsra ukve kotsuri massa am kveqanashi ukve qolaperze nervebi eshlebat ra. Tsudi tsvima ro modis abraleben dasavlets da abralebe Mikhail Saakashvilis. Albat Arıç ya şovi rato arda abralles mişas arıç. Arda abralle ben albat. Arga ucir de var. Acı ya kahve çöre ni halki, ko da musakle ova. Kartoli halki cır arçans. Bitume de zehir. Rats xrapril suy kavit magar. Xrapril smartle eri bi kavit çö. Tevan deli kartoli musakle ova ve amsak mesro goru kurup sitse. Şey bu ebuli ya. Misage bi ya mat. Tuys rats gariba şu. İki imi toro. Mati pulit ro mayase. Artli aro is mati pul es ari zalyan gaugebari. Qvelastvis ara umravlesoba qtismadlit mains jamrtelat azrovnebs da mains funktsionirebs mati logika, magram aris mnishnolovani natsili vimeorep ara umravlesobis romelis tulis ro Qaribashvili sorat moikca da mis adgilze ro qopiliqo isits ase moikceoda. Baginda avara premier tu khar unda igulao avara sabchota kavshiria. Sabchota kavshiria ver gamovidnen tetrs kapiks ezakhian politsias militsias ezakhian dgesats arperi ar shetsvlila matvis. Tavisuflebis moedans Leninis moedans. Leninis moedans ezakhian aghmashenebs plekhanos ezakhian. Ravi ari tsvlebian, zogi ari, ari da ari ase ra. Ho, tumtsa es ar nishnas. Iski, ravits ro kitkho mati mishnoloven natsili zalyan morzmuni ari da upalma gvitkhra ra, khal adamianebs gvitkhra rom itkhovet da mogetsemat da araperz ar itkhoven da, ra mietsemat. Ki, magram chven nakhet zalyan mraval ritskhovani da mraval atasiani. Itsi ro ari, akha gasagebia, akha mere qurevis chamoqrats nakhet. Մերը իսևէ իսա ար շեյլով ասե սպոնտանուրը իսա ռա չէ ոաքս ուկիդուրեսի դամոկիդեբուլեվա ყველა საკითხთან დაკავშირებით ჩემ თვისანი მუშوارი ყვარაცხელია ეს თემა ქართული ხასიათი ჯერ ლამის პრეზიდენტად აერჩიეს აი რო ეყარა გენჯი პრეზიდენტი სალომეს გადააყენებდნენ მას აერჩიო ახლა არის ნუ არვე გადაუარეს ამ ბიჭს რა აი არაფერი ზომიერი ჩვენ ზომა აი ძველი ბერძნები რასაც ამბობდნენ ხო იყავ ზომიერი იყავ ზომიერი იყავ კიდევ ერთხელ ზომიერი ეს არ ჩვენთვის მიუღებელი ან იქეთა ხარ ან აქეთა ხარ ან მარცხენა ფეხით დარბი ხარ ასკინკილას ან მარჯვენა ფეხით დარბი ან ბნელი ხარ ან სუპერ ლიბერალი ხარ საერთოდ განადგურება გინდა ყველაფერს ასე არის ეს უკიდურეს საზოგადო ეს არის ზუსტად ამ ქვეყნის პრობლემა რომ მისი მოსახლეობა და მის საზოგადოება და ეგრეთ წოდებული ელიტა და არავითარი ელიტა აქ არ არსებობს ეს არის ტიპიური ანტიელიტა ანტიეროვნული ელიტა ყავს საქართველოს რომელიც 30 წელი ანგრევს ამ ქვეყანას ყველა ბევრი იგულისხმება ამაში თავს რომ კიტრად თვლიან ხო აი ამ კიტრების ელიტაზე ვლაპარაკობ რომლებიც არიან ანიქეთ არიან ანაქეთ არიან ეს არის თვისება, როგორც ჩანს თვისება, ჩვენ წინაპრებს თვისება ეს არ იყო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბეწვის ხიძე, ჩვენი ისტორია არის ბეწვის ხიძე სიარული. აი გეოპოლიტიკური ჟონგლიორობას ჩადიოდნენ ქართველი მეფე, ბევრ თავსაც წირავდა. ეს 70 წლიანი ხო, ომის შემდეგ ძომის პერიოდი რო დადგა 60-იან განსაკუთრებით 70-იან წლებში იყო საყოველთაო ძღომა, საყოველთაო დროსტარება, არამედ დამშლელი არ იყო არაფრის. ხო და ნუ ბევრმა ჩათვალა რომ ერის მამები არიან, ნუ ერის მამები თუ არა ერის ბიძები და დეიდები და მამიდები აღმოჩნდნენ და დღემდე თვლიან ასე. მათი ოჯახის წევრები, მათი შთამომავლები, მათ გონიათ რომ ეროვნულმა მოძრაობამ, მერაბ კოსტავამ ზვიად გამსახურდია ლუკმაპური წაართვა მათ. Mikhail Saakashvili ლუკმაპური წაართვა, მა დაფასება წაართვა. და ეს არის ფრონდა, წითელი ფრონდა დღეს. წითელი ფრონდა, რომელიც ანტისახელმწიფოებრივია და ანტიეროვნულია.
და ვიღებთ იმას, რაც არის და ხალხი უყურებს ამას, რომ ბოქსაობს ხელისუფლება და ოპოზიცია, იმიტომ რომ დღემდე ვერ გაიგო ჩვენმა მოსახლეობამ, რომ ბიუჯეტი მას ეკუთვნის. Და რომ მათი გადასახადი რაჭაში გაიყვანეს გზა, გაიყვანეს საჩხერით, გაიყვანეს გზა, მე მგონი აზიის ბანკის დაფინანსებულია, დღესაც რაჭაში იძახიან, რომ ბიზნესამ დაგვიგო ეს გზა. Ну რა უნდა უყურო? როგორ ჩანს ამას არ ეშველება რაღაცებს და ხდება ალბათ ბიბლიური 40% ბიბლიური 32 წელი გავლილი გვაქვს 8 წელიწად დარჩა და მე შეიცვლება თაობა შეიცვლება და სხვათა შორის მოსე მის აკრძალვა თავის თავზეც ესა გაავრცელა იორდანე არ გადალახ არ გადავიდა იორდანეზე იმიტომ ისიც გეშომის მონობაში იყო დაბადებული. ასე ითვლებოდა. გუბას. როგორ ჩანს ეგრეა რა, რაღაცა ნაწილს ჩვენი მოსახლეობისას არ უნდა გამოქვაბულიდან გამოსულიყო.